პირველი მონაწილე ბორდი რომელი ბორდი ჯეიმს აი ეს ბაბიანას გო ბატონო ზა აბატონო ბატონო ზა შორი დაი მოგესალმებით ბატონო ზა მოგესალმებით ხარაგაულიდან მოგესალმებით სოფელი ფარსლაიდან სოფლიაში აღიარებული სოფელი არის ჩვენი ევგენი ხარაძის მიერ ჩვენი სოსო და სოფო ბუაჩიძეების მიერ საბჭოთა კავშირის გმირიცა ხვავს, რევოლუციონერების ხვავს და კაი ხალხი, რაც გამოსულია, სულ ფარსლანი ნავე გამოსული, ჩემი თამადობით განაცხადე. ახლება ანკეტებს. ფაქტიურად ბიოგრაფიული მიმოხილვა. ბიოგრაფიული მიმოხილვა მარტივად ბატონმა ზაურმა ჩაატარა. მეგონი შეგვიძლია დავიწყოთ. კი ბატონო. თქვენის ნებართვით მაშინ წესებს გაგაცნობთ. 5 წუთი გაქვთ. პირველი წუთი არის 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე წუთი 400 ლარი, მეხუთე 1000 ლარი. ეგ წესები ყველა მიცით, მაგრამ მაინც შეგიძლია წარმატებული წუთის შემდეგ თანხა აიღოთ და წაბძანდეთ. დავიწყოთ. ა დავიწყოთ. 3 დრო არის ის. დრო არის ის 2 და 1. ზღოლად უშოვდი გორში 25 წელიწადი ავტობუსზე. გავაჩერე ავტობუსი გაჩერებაზე და მაშინ ვიწრო კაბები ეცვალ ქალებს. ვეღარ ამოდეს ერთე ქალი კაც, ხან ერთ ფეხს შემოდგავს, ხან მეორე ფეხს შემოდგავს და მე ჩემი გრაფიკი მაქვს, მო. ხო და ამოვწე ხელის მუხრუჭი მივეი და ავკარი ხელი ახლა, კარგად კი მაუღვა ხელში და ევის რომ ახლა. შემოსინდისო, სამდგედებ ხერსო. მე ვთქვი, ქარბატონო, ძო ხარ ხარ, კუჩი რა ქაში მოკიდა ხელი, აბა სად მოკიდა ხელი მე. უინო, ძროლი ყოფილიო, ძროლი. ამია. ბატონო ნიკოლოზ გააგეცინათ. კარგი იყო, ამყვა ხელში იყო კარგი. ამყვა ხელში კარგი. ამყვა კარგი. ბატონო ზაურ 50 ლარი თქვენია, აპლოდისმენტები. 50 ლარი გაქვს? აგზელებთ. 3 2 1. თბილისში მოვდივარ, საჩქარო საქმე მაქვს და სკორი მატარებელი არის და ბილეთი არ იყიდება ხარაგაულში. რა ხნახარ, ვარ წამოვიდე იმ მატარებელზე უკვე ვიჭრები რა. ხო და რა მოახერხო, რა მოახერხო და გადმოვაგდე ეს ხელი კოსტუმიდან. ჩევიდან იქ შარვაში და მივადექი პრავანიქსი. მოვთხარი თბილისიდან წამიყვანე. თუ შემი შვილეთ. კი ბიძიო, წამოდი ჩემ კუპეში დაგაჯენო. დამაჯინა კუპეში შეღადა ეს ფეხია გაშუშებული ეს ხელი არ ჩანს. ხო და ცოტა არ იყოს ქეცხელო და კუპეში. ხო და რო ახლოდები თბილისს და ჩამძინებია რა ჭირვა ჩამაძინა. მამიღუნია ფეხი, ხელი წამიღია, ვიწმინდა ოფს. მაგუძებს ეს ადეკი ბიძია ზეზო, არ ჩემი ფული მინდა, არაფერი, ოღონო. ჩამძანდი შვიდობით მეთქი. ჩამოვედი. ხო. ეხლა კიდე რა არის? ხო, ქოთნი ციცაკა ხო არის? ქოთნი ციცაკა ის წოვს მეზობელს კალენდრის ფურცელზე და წარმოედგინეთ აღარ ამბავშიდნებოდა. ე? ჩავიჭერე. ხო. ჩვენ ჩავიჭერით უფრო უფრო. არა და საინტერესო იყო ეს ყველა. არა და მამიღუნია ფეხი მომეწონა საერთოდ. მამიღუნია ფეხი. კარგი. ბატონო ზაური, ერთი წუთი ამოიწურა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. საინტერესო იყო ეს ყველაფერი. გული არ დაგცხნეთ. რაზე დაგცხნეთ? კიდევ გესტუმრეთ. მოგება და წაგე. და მე რო უფრო ისე, სხარტად. უფრო სხარტად მოყევით ეს ისტორიები და ჩვენც რა თქმა უნდა სიამოვნებით მოგისმენთ და დარწმუნებულა გაგვეცინება კიდეც. კარგი ძალიან. აკონცენტრებით გავაცილე. აკონცენტრებით.